მოგესალმებით, მიმარგეთ კურსის ადმინისტრატორი. საიტზე შემოვიდა თხოვნა, როგორ უნდა დავაყენოთ C-სერვერზე პლაგინი. ხა მე ამ ვიდეოში ამას განახებთ. მაგალითად, საცდელ დავიღებ აი ამას, პლაგინს. ეს არის ბომბის სრულის ეფექტი. ესე იგი დავიწყოთ. პირველ რიგში შევდივართ იქ, სადაც ჩვენ გვაქვს კაუნტერი დაინსტალირებული. ასე, შემდეგ C-strike, add-ons, annex mod x და plugins. აქ ამას რომ გავხსნით, აქ იქნება ეს პლაგინი. ამას ჩავაგდებთ აქ. ეს ჩაგდებული მაქვს. შემდეგ ზოგ პლაგინს მოყვება ასევე sprites. აქ გამოვალთ. აი, add-ons და sprites. ანუ უნდა ჩავაგდეთ ეს აი აქ. და ამას ჩავაგდებთ აქ. შეიძლება ეს პირველ პლაგინს არ მოყვეს, რადგან ეს არ ჭირდება. შემდეგ შევალთ ისევ annex mod x და configs. აქ ჩამოვალთ, ვიპოვეთ პლაგინს. და აი აქ ბოლოში ასე, ამას ვიპოვეთ. ამასაც დავაკოპირებთ ამ სახელს და დავწერთ აი აქ. შემდეგ აქ მივცემთ save, გავთიშავთ და შემდეგ აქ უნდა შეცვალოთ ტური, ან დაარესტარტოთ თქვენი სერვერი, იმისათვის რომ პლაგინი ამუშავდეს. ამით ეს ვიდეო დამთავრდა, თქვენ ვერ გაიგებთ, აწერეთ კომენტარებში. მადლობთ ყურადღებისათვის.